მთელი დღის განმავლობაში იგი ასევე იმუშავებს ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შექმნილი მედია ცენტრი, რომელიც ქობულეთის ქუჩაზეა განთავსებული. ცენტრი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით შეიქმნა და მასში სამართლიანი არჩევნები, ახალგაზრდა იურისტები, საერთაშორისო გამჭვირვალობა და სხვადასხვა ორგანიზაციებია გაერთიანებული. მედია ცენტრი ფუნქციონირებას 10 საათიდან დაიწყებს და ჟურნალისტებისთვის პრესკონფერენციებს გამართავს. ცენტრში ასევე შევა ინფორმაცია არასამთავრობო ორგანიზაციების რეგიონული ბიუროებიდან არჩევნების მიმდინარეობის შესახებ.